Შვედეთის უმსხვილეს საპენსიო ფონდში დიდი ცვლილებებია. Შვედეთის საპენსიო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა მაგნუს ბილინგმა თანამდებობა დატოვა. Მისი გადადგომა პირდაპირ უკავშირდება საპენსიო ფონდის 2 მილიარდ დოლარიან ზარალს, რომელიც მისმა მენეჯერულმა გადაწყვეტილებებმა განაპირობა. Საქმე ისაა, რომ ბილინგის ხელმძღვანელობით საპენსიო ფონდმა თანხა ტექნოლოგიურ სექტორზე და ფოკუსირებულ ამერიკულ ბანკებში, მათ შორის სილიკონის ველის ბანკში დააბანდა. Ამ ბანკმა კი, როგორც ისეთ გასულ თვეს კოლაფსი განიცადა. SVP-ის გაკოტრებამ საპენსიო ფონდს სერიოზული მატერიალური ზარალი მიაყენა, მაგრამ ამაზე გაცილებით მნიშვნელოვანი ცხადია რეპუტაციული ზიანი და საზოგადოებაში ფონდის მიმართ დაკარგული ნდობა. Გასული წლის დეკემბრის მონაცემებით შვედეთის უმსხვილესი საპენსიო ფონდი 150 მილიარდი დოლარის აქტივებს მართავდა, ასე რომ ის მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი საფინანსო ინსტიტუტია. Შვედეთის საპენსიო ფონდის სიახლის ფონზე გადავწყვიტე მსოფლიოს უმსხვილესი საჯარო საპენსიო ფონდების საკითხს ჩავძიებოდი და დეტალები თქვენთვის. საქმიანი საღამოს მაყურებლებისთვის მომეყოლა. Როგორც ჩემს უკან გამოსახულ გრაფიკზე ხედავთ, ეს არის ტოპ 5 ყველაზე დიდი საჯარო საპენსიო ფონდი მსოფლიოში. Პირველ ადგილს, რა თქმა უნდა, არის მთავრობის საპენსიო საინვესტიციო ფონდი იაპონური, რომელიც კოლოსალურ თანხას ფლობს, საუბარი 1 ტრილიონი 300 მილიარდის დოლარის აქტივებზე, რაც კოლოსალური შედეგია და ძალიან ბევრი ძალიან მსხვილი კომპანიის კაპიტალიზაციასაც კი აჭარბებს. Შემდეგ ხუთეულში ასევე ვხედავთ ორ ამერიკულ საპენსიო ფონდს, ესენია ფედერალური საპენსიო საინვესტიციო ფონდი 690 მილიარდი დოლარით და კალიფორნიის საჯარო მოხელეების საპენსიო სისტემა 430 მილიარდი დოლარით. აქვე დავამატებ იმას, რომ სხვა სიაში ვხვდებით ტოპ 15-ში გულისხმობ შემთხვევაში კიდევ ბევრ ამერიკულ ფონდს. ჯამში ტოპ 15 შედის 6 ამერიკული ფონდი და საინტერესოა, რომ ბევრ штатს და ბევრ კონკრეტულ ორგანიზაციას, მაგალითად მასშტაბლებლების ფონდს აქვს თავიანთი საპენსიო ფონდი და ამ შემდეგ, რაც კიდევ და კიდევ მიუთითებს ამერიკის ზოგადი განვითარების დონეზე. ტოპ 5-ში ასევე ხედავთ ეროვნული საპენსიო სერვის სამხრეთ კორეულს და ასევე ხედავთ საჯარო საპენსიო ჯგუფს, რომელიც ნიდერლანდებს წარმოადგენს და 522 მილიარდი დოლარის აქტივებს მართავს. საჯარო საპენსიო ფონდი არსებობს საქართველოშიც, რომელიც როგორც იცით, გადასახადების გადამხდელების ფულით ფინანსდება. ფონდის დაფინანსების სქემა შემდეგნაირია: ყოველთვიურად მოქალაქე საკუთარი ხელფასის 2% იხდის, რომელსაც 2-2% დამსაქმებელი და საქართველოს მთავრობა ამატებს. მთავრობის წელი სხვადასხვა საშემოსავლო გადასახადი დაფარება, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი საშემოსავლო გადასახადის რეალური საპროცენტო განაკვეთი 18% შეადგენს, რადგან 2% საპენსიო სააგენტოში ჩვენ სახელზე ირიცხება. 2023 წლის მარტის მონაცემებით საპენსიო ფონდში საქართველოს 1,210,000 მოქალაქე არის ჩართული, ხოლო სააგენტო 3,248 მილიონი ლარის აქტივებს მართავს, რაც დოლარში 1,288 მილიონს უდრის. გამოდის, რომ მსოფლიოს უმსხვილესი საპენსიო ფონდი დაახლოებით 1000 ჯერ უფრო დიდ აქტივებს ფლობს, რაც გასაგებია, რადგან საქართველოს მცირე ეკონომიკის მქონე ქვეყანაა და თან საპენსიო ფონდით სულ რამდენიმე წელია, რაც არსებობს. წლები და დრო ამ სფეროში ძალიან დიდ როლს თამაშობს, რადგან გრძელვადიან ჭრილში ფონდის ზომა რთული საპროცენტო განაკვეთით იზრდება. ისე კი, რა კიხა განაკვეთებზე დავიწყეთ საუბარი, აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ დაფუძნების დღიდან საქართველოს საპენსიო სააგენტოს წმინდა ამონაგებმა 41,3% შეადგინა, რაც წლიურად 10%-ზე მეტია. თუმცა აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ ქართულ საპენსიო სააგენტოს მისი ფუნქციონირების პირველ წლებში ბევრი კრიზისი გამოვა მოუწია, მათ შორის პანდემიის და რუსეთ-უკრაინის ომის. ამ მოვლენებამ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში ინფლაცია საგრძნობლად გაზარდა. საქართველოს საპენსიო სააგენტოს დაფუძნებიდან დღემდე ინფლაციამ 27,4% შეადგინა და გამოდის, რომ ფონდის რეალური ამონაგები მხოლოდ 4,3% შეადგენს. ცხადია, ჩნდება შეკითხვა, თუ რა სახის აქტივებში არის დაბანდებული ჩვენი საპენსიო დანაზოგები. კანონის მიხედვით, პირველი 5 წლის განმავლობაში სააგენტო ვალდებულია საპენსიო დანაზოგები მხოლოდ დაბალრისკიან პორტფელში დააბანდოს. როგორც ჩემს უკან გამოსახულ გრაფიკაზე ხედავთ, დღევანდელი მონაცემები საპენსიო დანაზოგების 60% კომერციულ ბანკებში დეპოზიტებზე არის განთავსებული, 16% საქართველოს სახაზინო ობლიგაციებში. პორტფელის 13% უცხოურ ფასიან ქაღალდებში არის განთავსებული, 5% კი ამერიკულ სახაზინოებში. პორტფელის შედარებით მცირე ნაწილი მოდის ადგილობრივ კორპორაციულ ობლიგაციებზე, საქართველოს სახაზინო ვალდებულებებსა და ევროობლიგაციებზე. ამასთან, საქართველოს მოსახლეობის საპენსიო დანაზოგები რამდენიმე ვალუტაში არის დენომინირებული, ამათგან უდიდესი წილი, ანუ 81% ქართულ ლარს უკავია, ხოლო უცხოური ვალუტის უდიდესი ნაწილი ამერიკულ დოლარზე მოდის. საპენსიო სააგენტოს პორტფელის ამგვარი გადანაწილება მუდმივი არ არის და მოსალოდნელია, რომ ის მიმდინარე წლის 6 აგვისტოდან შეიცვლება, როცა მოქალაქები შეძლებენ თავად აირჩიონ საკუთარი საპენსიო დანაზოგი დაბალ, საშუალო თუ მაღალ რისკიან პორტფელში განათავსონ. რისკი და ამონაგების ხატი ერთმანეთის პირდაპირ პროპორციულია, ანუ სადაც მაღალი რისკია, იქ მაღალი პოტენციური ამონაგებია და პირიქით. თუმცა საქართველოს საპენსიო სააგენტოს პორტფელის რისკიანობა საბოლოო ჩარჩოებს მაინც კანონი დარეგულირებს.